ნამსხვრევები. მასზე დარც. მიდი ჯანსუზე მომიყევი. ესე იგი გაუხარდა რომ დაგინახა. ხო, გაუხარდა, ახლა მასზე დარდი მკლავს. გულსერენ კარგი რა. სადარდებელი დაგელია? ასე ნუ ამბობ ჯანსუს, ძალიან კარგი ცხოვრება აქვს. მე რა უნდა შევთავაზო, რომ მოვიდეს ამ სიღარიბეში 5 წუთიც ვერ გაძლევს. სისულელეს ნუ ამბობ, ყველაფერი ფული ხომ არ არის? სიყვარულს მისცემ. დედობრივ სიყვარულს. ეს ფულზე უფრო მნიშვნელოვანია. კარგი, შევეშვათ ამაზე ლაპარაკს, სასწრაფოდ უნდა ვიშოვო სამსახური. შენი მოცემული ფულიდან მხოლოდ 50 ლირა დამრჩა. 40 ლირა დენის ფული უნდა გადავიხადო. მერე კიდევ ამბობ დედობრივი სიყვარული ყველაფერზე მნიშვნელოვანიაო. 10 ლირით რა გავაკეთო? დილით რაღაც განცხადებას მივაგენი დავრეკავ. მიდი ღმერთმა ხელი მოგიმართოს. მადლობ. ბატონი ჯიხანი რეკავდა. დაურეკე ნეტა რა უნდოდა? დავურეკო? რა შეკითხვა? რა თქმა უნდა დაურეკე. ალო? გამარჯობა ქალბატონო გულსერენ. ბატონო ჯიხან ბოდიშს გიხდით, ზარი ვერ გავიგონე. არა უშავ, საბოდიშო არაფერია. შეიძლება დღეს შევხვდეთ და დავილაპარაკოთ. თაზალი რომ მოგიყვანეთ იმ დღეს ვერ ვისაუბრეთ. დიახ, რა თქმა უნდა, როდის? დღეს გცალიათ? ახლა? დღის განმავლობაში, როცა თქვენთვის იქნება მოსახერხებელი. კარგი. კეთილი დროებით. გულსერენ შენ ხარ დაო. ქშია. გულსერენ, შეიძლება დაგელაპარაკო. ვიფიქრე და ძალიან ვდარდობ დილით, რომ ცუდად გელაპარაკე. ეს ხომ შენი სახლიც არის. ფილმი გახმოვანებულია როგორ შევიდეთ დაბლოკილ საიტებზე მარტივად? პირველ რიგში ვაწვევით ინტერნეტის ღილაკს. შემდეგ კავშირისა და ინტერნეტის პარამეტრები. მოცემულ ფანჯარაში უნდა დავაწვეთ Change Adapter Options. ამის შემდეგ ვაწვევით მარჯვენა ღილაკს და Properties. გადავდივართ შესაბამის სექციაში. ეს ნიშნული უნდა მოვნიშნოთ და გრაფაში მოცემული ციფრები ჩავწეროთ. რის შემდეგაც საიტებზე ჩვეულებრივად შეხვალთ. არ დაგავიწყდეთ სხვებისთვის გაზიარება.